გამარჯობათ ხალხო, მე ვარ ცოტნე და დღეს ამ ვიდეოში გასწავლით თუ როგორ ჩავაგდოთ Minecraft-ში ტექსტურ პაკი. ალბათ იცით რა არის ეს ტექსტურ პაკი. ამისთვის ჩვენ უნდა შევიდეთ ტექსტურ პაკ 1.7.2. ტექსტურ პაკ 1.7.2. ცოტა ხანი დაველოდებით. ამ საიტის ლინკსაც მოვყოლებთ. აი Minecraft ტექსტურ თუ ვერ დაინახეთ, განახებთ. Minecraft texture pack Minecraft Resource Pack. ვთქვათ, აი ავირჩიოთ Candy Craft-ი. ავირჩიოთ. დავაჭერთ. და აი აქ დავაჭერთ download. ცოტა ხანი დაველოდებით. ბოდიში. აი და აი აქ ამოგვიგდებს ესეთ რამეს. და ой, ოკეი. ამას წავშლით, ეს აღარ მინდა და 9 წამში გადმოიდის უკვე რომ. ცოტა ხანი დაველოდებით, მანამდე ჩვენ შევალთ Minecraft-ზე. აი გადმოიწერა როგორც ხედავთ. და აი Candy Craft გადმოვიღებთ აქ. ჩავკეცავთ. და შევალთ Minecraft-ზე, ესაა ჩემი სკინი. ამისთვის გამართვა რესურს პაკ და რესურსების საქაღალდ. ამისთვის ამას ჩავკეცავთ და Candy Craft გადავიტანთ აქ. გადადი. აი გადავიდა, წავშლით ჩვენ ამას და მზადას დავაჭერთ. და აი რესურსების საქაღალდე და აი Candy Craft გადავიტანთ და მზადას მივცემთ. გავადიდებთ. და აი მზადაა. ნახე რა კაია. აი დაყენდა როგორც ჩანს. აი სამშენებლო ბლოკები. ნუ ძალიან კაია Candy Craft-ი. მარტო მე ეს საერთოდ ესეთი ისნი არ მიდევს, ეს ვიდეოები, სხვა ვიდეოებიც მიდევს. მიდევს კიდე როგორ გავაჩინოთ Minecraft-ში დრაკონი და ასე შემდეგ. მე კიდევ გასწავლით ბევრ ასეთ რამეს. მაგალითად მობების ჩაგდებას, აი ესაა ძალიან მაგარი ტექსტურ პაკი და აი სოფლელები ვნახოთ. აი სოფლელი. ახლა სხვა რამე გავაჩინოთ. უი არ ჩნდება. ესე მორჩა ჩემი ვიდეო, თუ მოგეწონათ დააკომენტარეთ და დაალაიქეთ და მოიწონეთ ჩემი გვერდი. მადლობა ყურადღებისთვის. ნახვამდი.